Редресис пенсионера би президент Саат Ашус отхитлис цинан дели дапире би шеусруле блобаши адане шоло бенджаторис магароши травма миха були атасам де адамени хелесупле басмати сердит хит да интересе бастхос. Закария Обиашвили, чия турист Магарос опили танам шомелия, мансад армодрама, узде швидиц лисасак шими года, машемдек регрессис пенсионера дицодеба. Халпази соденобис пенсиас, ориета швидц ламда и хебда, тхе социалура дауцвели оджахис, эрта дерти шемусавали, аслариани пенсия. Хобиашвилма пенсиис агдгениса да этлис мотхавни 2007 წელს მიხელ სააკაშვილს წერილი მისწერა. Пасухიც მალევე მიიღო. Президентობის კანდიდატი მიხელ სააკაშვილი მეორედ არჩევის შემთხვევაში პენსიის აღდგენის საკითხის მოგვარებას დაჰპირდა. Დიმიტრი დარბაიძეც რეგრესის პენსიონერია. Ამბობს, რომ პენსიის საკითხზე თითქმის ყველა მინისტრს მისწერა, მაგრამ უშედეგოდ. Უმძიმესი ტრავმა მქონდა სიკვდილ სიცოცხლეს ვებზოდი აა ესეთი ეს ორი ოპერაცია გავიკეთე უშედეგოდ გამოდგა ორივე ერთ. Წერდნენ ერთ და იგივე, არაფერი განსხვავება არ იყო ერთ და იგივე, რომ არის შეჩერებული და ვფიქრობ, ესე იგი შრომის კოდექსი კიდე დასამუშავებელი არის და ამ შრომის კოდექსის დამუშავებამდის უკვე 5 წელიწადი გავიდა და იგივე მდგომარეობაში დარჩა. Регрессис пенсия атасамде пирс мтавробис гадацкведелебис საფუძველზე შეუწყდა. Შესაბამის საკანონმდებლო აქტს წინ უძღოდა ჭიათურ მანგანუმის გაკოტრების პროცესი. 2006 წლის დეკემბერში საწარმო უკრაინელ ინვესტორებს მიჰყიდეს. Სახელმწიფოს კი მათთვის პენსიონერების წინაშე ვალდებულებები არ დაუკისრებია.